Setqvis shedega dazianebuli mosavlis kompensatsiis misaxebad registratsia mosakhleobamdes dges sadasqvo kompaniebshi daiqo. 13 da 14 noyembers saqaris soplebis umravlesobashi mosulma setqvam citrus mnishnolovani ziani miaqena. Mokhalketa tkmit setqvis dafiksirebis tanave isini sadasqvo kompaniyas tskhel khaze daukavshirdnen. Sadasqvo kompaniis spetsialurma komissiam zarali ori qviris vadashi unda sheistavlos. Regionshi mosakhleoba sul 4 sadasqvo kompaniit sargeblobs agrodasqvo aqerashi ukve meore tselia khortsieldeba. Sadasqvo kompaniya iraoshi ambobenden rom tsina tseltan დარებით მოსახლეობის მომართვიანობა გაზრდილია. ნანაშონია ამას არასტაბილურ გარემო პირობებს და მოსახლეობის მეტ ინფორმირებულობას უკავშირებს. დარბილებულია მანდარინი, უკვე აღარ შეინახავს თავს. ხო და გვინდა რომ მაგვინაზღაურონ, ანუ რეალიზაცია მივცეთ ჩქარა. სექტემბრიდან დაზღვეული გადახდილი გვაქვს თანხები და იმის სამხედროდ ველოდებით პასუხს. მანდარინი დაგვიზიანა სეტყვა. და ამიტომ მოვედით დაზღვეული გვაქვს და სახელმწიფო გვაძლევს დაზღვევის შემდეგ რაც ზიანს მივიღებთ იმის პროცენტებს. როგორც განცხადებას დავწერთ, ეგრევე გამოიყოფა კომისია და მოვა და იმას შეამოწმებენ. გასულ კვირას მოგეხსენებათ მოხდა რა სტიქიური მოვლენები ამ ტერიტორიაზე, ამ რეგიონში, უბრალოდ საუბარია ცეცყვაზე და დაახლოებით სადღაც 400 შეტყობინება შემოვიდა უკვე კომპანიაში, ანუ დაახლოებით ნახევარზე ოდნავ ნაკლები იქნება, ასე ვთქვათ, გაფორმებული შესაბამისი განაცხადები ბენეფიციარების მხრიდან და მერე ეტაპობრივად დაიწყებს უკვე კომპანია სწავლას ამ სადაზღვეო შემთხვევების, ანუ ზარალების. პირველ ეტაპზე ასე კარგად ვერ აცნობიერებს ამ მნიშვნელობას, რა მნიშვნელობას აქვს თავისუფლად აგროდაზღვევას ზოგადად ამ პროგრამას ჩვენი მოსახლეობის, ჩვენი ფერმერებისთვის და იდეალურად რადგან ახლა შესაძლებელი პროგრამა ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებული იყო, მას მერე რაც პროგრამა დაიწყო და ამოქმედდა და ადამიანებმა ნახეს, რომ რეალურად ეს მუშაობს და აქედან მნიშვნელოვანი ეს ბენეფიტი მიიღეს, რა თქმა უნდა, თავისთავად გახდა უფრო პოპულარული.